მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა გიორგის ხსენებას წელიწადში ორჯერ 6 მაისსა და 23 ნოემბერს ეიმობს. მსოფლიო ეკლესიაში ამ დღეს მხოლოდ საქართველო აღნიშნავს. წმინდა გიორგი კაბადოკიაში მესამე საუკუნის მეორე ნახევარში დაიბადა. იგი ქრისტიანებისთვის გამზადებულმა სატანჯველმა ვერ შეაშინა. მან თავისი ქონება გლახაკებსა და დავრდომილებს დაურიგა და მეფის წინაშე წარსდგა. აღიარა ქრისტე და დაგმო კერპცახურება. განრისხებულმა დიოკლეტიანემ მისი წამება ბრძანა იმპერატორმა სამაგალითო დასჯისთვის ისეთი წამების იარაღები შექმნა, რომლებსაც კაცობრიობა არც კი იცნობდა. საკვირველი ის იყო, რომ ყოველი აღსრულებული მოწამეობრივი აქტის შემდეგ წმინდანი აბსოლუტურად უნებელი იყო. 303 წლის 23 ნოემბერს პარასკევ დღეს ჯალათმა დაჰკრა მახვილი და წმინდა გიორგის წამება დაასრულა. წმინდა გიორგის სხეული პალესტინაში ქალაქ რამალში დაკრძალეს. მის საფლავზე დღესაც უამრავი სასწაული ხდება. საქართველოში კი მისი მუხლის თავი ინახება. გიორგობას ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში აღევლინება წირვალოცვა და მორწმუნეები პატივს მიაგებენ მოწამეს. ამ დღეს სადღესასწაულო ღვთისმსახურებას ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე დაესწრო. მან ტყიბულელმრავლს გიორგობის დღესასწაული მიულოცა. დღეს არის ბორბალზე დაკვრის, ანუ წამების დღე. მინდა მოგილოცოთ ყველას გიორგობის მწყინვალე დღესასწაული. რამე თუ კლავი მეორებ, რომ ჩვენთვის წმინდა გიორგი არის შემწე, მეოხი წინაშე ღვთისა, წმინდა გიორგის ევედრებიან მეომართ, ანუ ქუდის დამხურავთა სიმრავლეს და ჩვენც ვევედროთ წმინდა გიორგის, რომ მისი მფარველობით, მეოხებითა და შეწევნით და წყალობით განმტკიცებული, გაძლიერებული, გამთლიანებული ვენახოს ჩვენი სამშობლო, ჩვენი ერი სულიერად და ხორციელად კიცე და მყარად მდგარი ჭეშმარი წარწმუნებასაზე და ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანი სჯულიერი ცხოვრების წესით, რომ ყოფილიყოს მადიდებელი უფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. გიორგობა მიულოცა ჩემს ოგრიბელებს, ჩემს ტყიბულელებს, უსურო კეთილდღეობა, სიმშვიდე, ბედნიერება, მრავალ ასეთ რელიგიურ დღესასწაულს დავსწრებობთ. წმინდა გიორგი ჩვენს ისტორიაში, ეკლესიურ ისტორიაში ბოროტებაზე გამარჯვების სიმბოლოა და ჩვენ ადამიანები თუ უფრო გულისხმერები, უფრო მიმტევლები ვიქნებით ერთმანეთის მიმართ, დარწმუნებული ვართ, რომ ბოროტებას საბოლოოდ დავამარცხებთ. მთელ ქართველ ხალხს, ჩვენ საყვარელ პატრიარქს, ჩვენს მეუფე გიორგის, ჩვენი ეკლესიის მრევლს, მთელი ტყიბულის ოკრიბის მაცხოვრებლებს წმინდა გიორგის დღესასწაულს შეგეძიოთ მისი მადლი დალოცული გამყოფოთ უფლისალით ღმერთთან და ყოველთვის და ყველგან ყოფილიყოს წმინდა გიორგი თქვენი მფარველი. წმინდა საკვირველმოქმედ და ძლევაშემოსილ გიორგის განსაკუთრებული პატივით და სიყვარულით იხსენიებს საქართველოს ეკლესია და ხალხი. მორწმუნეები ცდილობენ ამ დღეს წმინდა გიორგის სახელზე მეტი მოწყალება გაიღონ და კეთილი საქმე აკეთონ. ისევე როგორც 6 მაისს 23 ნოემბერსაც გოგნის წმინდა გიორგის სალოცავზე მოსალოცად უამრავი ადამიანი მიდის. ამ დღეს გოგნის სალოცავზე ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი წავიდა და სანთლები დაანთო.